Profesorul colegiul de mătăună gazdeliat în acel moment ședea de bătut mimartuia nu am samut dati procente timata gansa cu trebuie populară bătut online servise pe computerul și sisteme bide samcarul a sau sa buhaltrosac me bigamur ceva infrastructurul gadaia regebastan de sa informația campania standardat profesorul sa sa bule bătut mimart magali interesi certert mizezat pandemia sa haldeba amaz distanțiuri servise bisca acte Europa gamoițuia. Camer ceopat, dabțandit. Maga Tsotsoria Galdanis profesiuli momzadebis centris kurs damtavrebulia dreski is amave kolegjistvis aplikantta shesarchevi komisiis tsevria aplikantebtan gasaubrebis saputsvelze is komisiis sva tsevrebtan ertad gadaqvets vinis stavlis tsels kolegjshi safinanso servisebis mimartulebit igive programa magam amkedlebshi erti tslis cin sheisavla ris shemdegats am sasavleblis partnior bankshi dasakmda shesarchev komisiashi is soret damsak Mebeli companii statusita a zarmat genili. Colista strule bishem de David, când ați văzut ero ce pare pia, că tânis profesorul s-a strule bilși, ikna gaum tinele ro, ca când am colegis și s-a zlăbălă bishe sa he, practicul ați gadi hart strule bas, rațu că șem de ta sac me bishem de mart i viarista, tuito nu că profesorul student im zadar ris, im garimus și cios, și guo supra, da mart i vad moirgos. Profesiuli სასწავლებლების მთავარი ხიბლი თეორიულთან ერთად პრაქტიკული სწავლება. Პრაქტიკული უნარჩვევების გამომუშავების შემდეგ კი კურსდამთავრებულებს სამსახურის დაწყება უმარტივდებათ. Ყოველწლიურად სულ უფრო მეტი დამსაქმებელი გამოთქვამს კოლეჯებთან თანამშრომლობის სურვილს. Ზოგიერთი პროგრამის შესწავლის შემთხვევაში დასაქმების მაჩვენებელი თითქმის 100%-ია. Დამსაქმებელთა მზაობამ დაასაქმოს წარმატებული კურსდამთავრებულები პროფესიულ კოლეჯებში სწავლაზე მოთხოვნა გაზარდა. Მხოლოდ Galdanis სასწავლებელში წელს უპრეცედენტოდ დიდი რაოდენობა 1827 აპლიკანტი დარეგისტრირდა. Ეს მაშინ როცა აქსულ 400-მდე ადგილია. Სასწავლებელში 13 პროგრამა ისწავლება. Მათგან განსაკუთრებით მოთხოვნადია ავტომობილების ტექნიკური დიაგნოსტირება, სამკერვალო წარმოება და გრაფიკული დიზაინი. Ძალიან ბევრი ჩვენი სტუდენტი სწავლის პერიოდში გადის პრაქტიკას ჩვენს პარტნიორულ კომპანიებში. Ამას გარდა გვაქვს ინტენსიური ურთიერთობა ჩვენს პარტნიორებთან და ისინი სისტემატურად გვაწვდიან ინფორმაციას ვაკანსიების შესახებ და ჩვენც უგავშირდებით ახალ კომპანიებს, რათა დასაქმების მაჩვენებელი გავზარდოთ ჩვენ კურსდამთავრებულებს. Დაზობით ტოპოგრაფიულ სამუშაოების შესრულებაზე 78% არის კურსდამთავრებულთა კომპიუტერინგის ინჟინერინგის შენებლობის მიმართულებზე საკმაოდ მნიშვნელოვანი დასაქმების მაჩვენებელია. Ზოგიერთ შემთხვევაში ის 60 საჭარბებს, ზოგიერთ შემთხვევაშიც კი 80-ზე მეტი არის. Პროფესიულ კოლეჯებში სწავლის მსურველებს სხვადასხვა საგამოცდო გზის გავლა უწევთ. Ზოგიერთ შემთხვევაში პროგრამიდან გამომდინარე მათ ტესტირება უნდა გაიარონ, რასაც შემოქმედებითი ტური ან მოტივაციური გასაუბრება მოსდევს. Gargoyul მიმართულებებზე ტესტირება საჭირო არ არის. Ქვეყანაში წელს ჯამში პროფსასწავლებლებში სწავლის მსურველთა 24500-მდე განაცხადი დაფიქსირდა, რაც შარშანდელთან შედარებით 30%-ით მეტია, 2020 წლის მაჩვენებელს კი 70%-ით აღემატება. კოლეჯში სწავლის გაგრძელება შესაძლებელია 9 კლასიდან. Ამ შემთხვევაში მოსწავლეები მომდევნო 3 წლის განმავლობაში ინტეგრირებულ სწავლებას გაივლიან და პროფესიულ სერტიფიკატთან ერთად ატესტატსაც მიიღებენ. Მოქმედებს მომზადება გადამზადების 2-3-თვიანი პროგრამებიც, რომლებითაც ძირითადად შედარებით უფროსი ასაკის ადამიანები ინტერესდებიან. ბაზარზე მოთხოვნადი პროფესიული პროგრამების დანერგვას და დასაქმებაში ხელშეწყობის მიზნით საქართველოში პროფესიული უნარების სააგენტოც მუშაობს. Შეუძლია რომ 10 კლასელ ადამიანსაც 16 წლის ადამიანსაც ჩაირიცხოს ამ სასერტიფიკატო პროგრამაზე. Ცხადია. Tumca, interesul împrumetat, da, sule, bispridar, modis. Deci, nu e de neam program, bisgahorțele, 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 Oțidan, ormoc, slande, asak, istirebi, umet, esat, sargeblobe, n-am servisit, s-a certificat o programă sahit. Gargoyuli categoriis, aplicante bisatuis, șesat zlebeli, arom, matgatstena, ursura, dar gamus, hade, bagamus, sa zecait valut, sapatiot, esari, uprivele scovuli, sa covidișem, hoebi, a sebe gamus, te sagant, avis, plebian, is aplicante bi, rom, lebiți, matzmires, zogadiganat, leba, ocupire, bul teritoria, ze, a sebe arian, humanitar, statusul s-a îndeplinit, scone pirepi.
სახელმწიფო პროფესიულ სასწავლებლებში განათლების მიღება უფასოა. Კერძო კოლეჯების შემთხვევაში კი სახელმწიფო პროგრამების ძირითად ნაწილს აფინანსებს.